Augustos Omze i-a obrat nugzar cicl la urma naționalul Rimozra obiserter tilderis gans hadabitore tasluat lisomistros rom ruset martolo bagamoet hadabina ruse bivermi rebne nimaze uares cadet scot leva srat pizineva nișulis mtaurba migo cicl auri agniș nostrum mașină de sat cartumam harem dait cu sau mari mocme de bisa cartolo steridore zeu cu ura sam de rusi jaris cați ta ceaușan tehnica cu șemoguanele sorit amitom migo cartumam harem ez cadet scot leva amcme de bitki heli suplebat stilop seto la muachtinos opoziția se. Dar მოვიდგინოთ, რომ Vladimir Putin, უშუალოდ საოკუპაციო მართველობა დაემყარებინა თბილისში და თავისი ხელისუფლება დაესვა თბილისში, რუსი მაღალჩინოსნები ყოფილიყვნენ ჩვენი ქვეყნის მართველები, ისინიც კი მიიღებდნენ, ვერ მიიღებდნენ იმაზე უფრო მძიმე გადაწყვეტილებებს, რომელიც მიიღო ამ ხელისუფლებამ. Რას გააკეთებდნენ ისინი, რომ დავსვათ შეკითხვა? Აუცილებლად გამოუშვებდნენ რუსეთის აგენტურას, რომელიც საქართველოში იყო დაპატიმრებული და ეს გააკეთა ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებამ. Ისინი აუცილებლად დაიწყებდნენ ოკუპაციის კანონის შეცვლას ან გაუქმებას შერბილების მიმართულებით. Da, ეს გააკეთა ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებამ და ისინი აუცილებლად იტყოდნენ, რომ საქართველო იყო დამნაშავე ომის გაჩაღებაში და ყველანაირად შეეცდებოდნენ, რომ მოეწმინდათ ტალახი რუსეთის ხელისუფლებისათვის. Ყველაფერი ეს გააკეთა ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებამ.